როგორ ისმის ჩემი ხმა? მე მგონი კარგად ისმის. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე ისევ დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი და დღევანდელ ეპიზოდში ვითამაშებთ GTA 5 Online-ს. ეს არ არის RPS ეპიზოდი, რაღაც ძალიან მაგარმა იდეამ დამარცხა თავში GTA 5 Online-თან დაკავშირებით და დღეს ძალიან მაგარი ვიდეო უნდა შემოგთავაზოთ. ალბათ იცით რომ GTA 5 Online-ი სავსეა სხვადასხვა მანქანებით და მეც სხვათაშორის ძალიან ბევრი მანქანა მყავს, გინდა სტრაფი, გინდა ნელი, მახინჯი ლამაზი. მაგალითად ამ კონკრეტულ მანქანას ოდესაც უყურებთ, ეს არის Lamborghini და Lamborghini-სგან რას უნდა ელოდო ადამიანი, ხო? უნდა იყოს სწრაფი და უნდა იყოს ლამაზი. და ეს კონკრეტული მანქანა ორივე კრიტერიუმს აკმაყოფილებს იდეალურად. მაგრამ დღევანდელ ეპიზოდში უნდა ვიყიდოთ ისეთი მანქანები, რომელიც ყველასაგან განსხვავებულია და აქვთ რაღაც სპეციფიკური თვისებები, რომლებიც არც ერთ სხვა მანქანას GTA 5 Online-ში და მითუმეტეს რეალობაში. როგორც ხედავთ, ანგარიშზე მაქვს 20 მილიონი დოლარი, მაგრამ 99%-ით ვარ დარწმუნებული, რომ დღეს კაპიკი აღარ ვეკრება დარჩენილი ვიდეოს დასრულების წინ. დღეს უნდა ვიყიდო ყველაზე განსხვავებული მანქანები GTA 5 Online-ში და დავტესტო მათი შესაძლებლობები. ასე რომ ვიდეოს დალაიქებ და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ, ავიყვანოთ ეს ვიდეო 800 ლაიქზე და ჩვენ წავიდეთ და ვიყიდოთ პირველი განსხვავებული მანქანა. ეს არის GTA 5-ის ინტერნეტი, სადაც ხშირ შემთხვევაში ყიდულობთ ხოლმე მანქანებს. მე როდესაც სტანდარტული სტრაფი ან ლამაზი მანქანის ყიდვა მინდა ხოლმე, შევდივარ ან ლეგენდარი მოტორსპორტში, ან კიდევ საუზენ სან ანდრეასში. მაგრამ ამ ეტაპზე შევდივართ Warstock Cajent Carry-ში და აქ როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი განსხვავებული და საინტერესო მანქანა შეგვიძლია შევიძინოთ. პირველი მანქანა არის Rocket Votiki, რომელიც ერთი შეხედვით ძალიან ჩვეულებრივად გამოიყურება, მაგრამ როდესაც მეორე სურათზე გადახვალთ, დაინახავთ, რომ უზარბაზარი ჯეტი აყერია უკანა მხარეს. ეს იმას იჩენს, რომ ძალიან სტრაფი უნდა იყოს ეს მანქანა. როგორც უკვე ახსენე, 20 მილიონი დოლარი შეიძლება არც კი მეყოს მეთქი და პირველი მანქანა უკვე 3 მილიონ რაღაც აღის. თითქმის 4 მილიონი იღის. მანქანა ვიყიდე და არც კი მიმათითებინა თუ რომელ garaში მიდოდა მანქანის დაყენება, იმიტომ რომ ამ კონკრეტულ მანქანებს აქვთ თავიანთი სპეციალური garaში მიწის ქვეშ. ანუ სხვაგან ამ მანქანას ვერ დააყენებთ, შანსი არ არის. და ყველაზე დიდი პრობლემა ის არის, რომ ეს garaში სად არის, არ ვიცი. ზოგადად ეს მანქანა ახალი არ არის, GTA 5 Online-ში უკვე დიდი ხანია რაც დაბატებულია, უბრალოდ ესეთი მანქანების ბუღავი არასდროს არ მქონდა და მაგის გამო არც კი მიტარებია, წარმოიდგინეთ. ეს არის ჩვენი Rocket Votiki, რომელიც საკმაოდ ძველი მანქანა არის, უკვე GTA 5 Online-ში, მე მგონი 2016 თუ 17 წელს დაემატა, ზუსტად არ მახსოვს, და აი ესე გამოიყურება. გარედან რაღაც ლოტუსია, მე მგონი, რეალურ ცხოვრებაში ეს მანქანა უზარმაზარი ტრასტერის გარეშეც არის დამატებული და ისე ქალაქშიც დადიან რა. აი ეხა ჩავჯდეთ, მოდით, რაღაც ვიზუალურად განსაკუთრებული მანქანა არ არის და როგორც ხედავთ, უკანა მხარეს უკვე ჩაირთო რაღაცა უზარმაზარი ნადიდი რაღაცა. ეხა მანქანას რო დაუძრავთ, ეს ჩვეულებრივ იმოძრავებს, რაღაც განსაკუთრებული სიჩქარე არ აქვს ასე და ასე შემდეგ. მაგრამ როგორც კი ვაი ბიჭები, ხوار ბიღადავები, აუ რა საშინელება ამის მართვა, აზრზე მოდით ხალხო. არც კი წარმოვიდიერია ბიჭო, ეს მანქანა რეალურ ცხოვრებაში როგორ უნდა მართო. ჩააჭერეგრევე გამოყრის ცეცხლებს. ვაი მე რა მაგრა გადავჭი. რამის რაღაცას დავეტაკე ძმებო, მაგრამ ჯერჯერობით კარგად ავართ. ძალიან საინტერესო რაღაცების გაკეთება შეიძლება ამ მანქანით, მაგრამ სანამ მაგ რაღაცებს დავიწყებ, მინდა რომ სახელოსნოში მივიყვანო, მაინტერესებთ რამდენად არის შესაძლებელი დატუნინგება რა, ანუ რაღაც ტრასტერის აპგრეიდი ან რამე ეგეთი, თუ შეგვიძლია, ძალიან საინტერესოა მართლა. წავიდეთ ჩვენს vehicle workshop-ში და სანამ იქ მივალთ რაღაცებს, ვიჩალიჩოთ ხოვაზე ხა, რაღაც ტრამპლინებზე გადავხდეთ აქეთ-იქით. ბიჭო, თან რა ხმა აქ, აზე მოდით, რაღაც ჩვეულებრივი კი არ არის. აუ ხა რაღაცა უნდა დავტესტო, უცებ, აი უცებ, ძალიან უცებ რა. რაღაცა მაინტერესებს. აი ხა ის კაცი ხო მოდის, ეხა უყვეთ. კაცი ხო არ მეღადავები ბიჭო. ვაიცა, ანუ მანქანებზე შემიძლია იგივე რაღაც ის გაკეთება. ეხა კაცი გარბის, პრობლემა ეგ არის რა, ერთადერთი და ანუ ესე რომ მიუწიო ზადნით, ესე უცებ. და ხო არ მეღადავები ძმო, კაცი მოკდა ბიჭო, კაცი მოკლა, ჩემს სად გადავარდა კაცი? აა გა ქრო ტიპმა, what the fuck მე. აი ხა აი ქალზე ქნათ იგივე ორი წამით გავაჩეოთ, მაგრამ აი ხო რა იყო რისკიშინია გენაცვალი. არაფ განა განსაკუთრებულს რამეც გიძავ ეხა მე. არაფერი კაცო, არაფერი ვაფშე. ზოგჯერ რაგდოლს უბრალოდ არ თავს და იყიდებს რა ეგეთ რამეს და ზოგჯერ თავს. დაბეთ აი ჰამერის გაწევას თუ შეძლებთ, ძალიან საინტერესო არის. საკმაოდ ძივე ბაქარა არის, ვაფშე ბოლობდები ვაწვეთ რა და ესე ვქნათ. ბიჭო, ამოქარის თავარი გადაობა, ანუ სისტრაფეზე მეტად ალბათ ეგ არის რა. ნებისმიერ ამეს დაუყენე მანქანა, აი ესე წინ დაუყენე, აი მაგათ რაიმ ხალს დაუყენე ესე წინ და ბუმ.
და გაისვრის სადღაცა ჯანდაბაში. აი მე რა ძალიან ვიხალი ისე მე მგონი ამაქარით, ეხა მინდა რომ დავატუნიგო, მინდა ვნახო. აუ ვიღაცა რას წეს ჩემი კაი, წამო ვიდრაგაოთო, წამო ძმაო, წამო ლუბოი მანქანით მოდი ჩემი კაი. როკეტ ვოტიკი თვარ ბიჭო ტრასტრეს ჩაგირთავ და შედრო ბესაბეში იბუქსავებ, მე უკვე ფინიშზე ვიქნები. ამორტიზაცია შეგვიძლია დაუწიოთ და რავი, პრინციპში სხვა ბაგარას არაფერი არ ეცვლება. ანუ რა უნდა ეცვლებოდეს მეღადავები? თავარი ხიბლი ამ მანქანის არის ეს უკან უზარმაზარი რაკეტა. ეხლა მე და რაიმე ტრამპლინი გავაძრო რა, იმიტომ რომ ჰაერში თუ ახტები ამ მანქანით, ეგ მაინტერესებს თან ძალიან. და გარშემო ესე რაღაც ტრამპლინი ვიცი სადაც არის, ვიცი ტრამპლინი ძმაო, აგე ტრამპლინი. ოღონდ მაქსიმალურად ფრთხილად უნდა ვიყოთ რა, აქ მანქანები ჩითავენ ხოლმე და შეიძლება რაღაცა შევასკდე, მაგრამ ვეცდები რომ შევასკდე. რას გონი უნდა ავკრიფო ეხლა რა თავიდანვე? ორი წამით შემოვატრიალო აი ეგ მანქანა. Просто ანუ ტრასტერს არ გამომიყემ და როგორც კი ჰაერში ავიწევი. ვახჩები ხوار მეღადავები ბიჭო. არა. ოჯანდება. მანქანა დაიშალა. მაქარა სახი გაძურა. რაღაც განსაკუთრებული დაცვაც უნდა ქონდეს ხო მე მგონია მაქარას ესეთი რაღაცეები რომ შეუძლია. მაგრამ აქვს პრინციპში ნახეთ რამხელა roll cage-ია დეცზე. ანუ სავარაუდოდ გადარჩები რა. არა, უფრო ისეთი რამე სერიოზული ტრამპლინი მინდა რა. ხო ზღარდი. ოპა, აი ეგ ძმაო პარკინგის თავზე მე მგონი ტრამპლინია თუ არ ვცდები. და ვნახოთ ერთი მადრას ვიზაოთ, ძალიან საინტერესო არის. ფოტოშოპის მანქანა საკმაოდ მანევრირებადია რა. ანუ კარგ მანქანაზე აყენია ეს ტრასტერი. რა მე ცუდი არი ფიქროთ. ანუ მარტო ტრასტერი არ არის ამ მანქანის თავარი ხიბლი. ბოდ ისეთია მანევრირებადი, სტრაფადაც დადის ტრასტერის გარეშე. აი, ბევრს არაფერს არ იტყვი ძმაო. ვაიმე, ეს რა მომდის? ვაიმე, ჩემი კაი გადი იქით, არ ამაფეთქო. ვინც ამაფეთქოს, ის იყოს ისა, ბოლო კაცი. ვახ, ჩემი სად გადავრჩი? მალე. ეს უნდა დაუტესტოს არაბის დეგენერატი ამაფეთქებს. რაში, ჰაერში როგორც კი ავიწევით, ეგრევე კონტროლი ძმაო და ვახ, ჩემი. ეხა კიდე შევენახები უყურე. რა თქმა უნდა. მაგარი გასართობი მანქანა არის ძმაო. ჩვენშიო დარჩეს. მეორე მანქანა, რომელიც ფიქრობ წინაზე გასილებით უფრო საინტერესო იქნება, არის Ruiner 2000. რო შეხედავ, ეს ვიზუალურად რაღაც განსხვავებას ვერ პოულობთ, ხო, ჩვეულებრივი Ruiner-ისგან, რავი. ჩვეულებრივი ძველი მანქანაა ძმაო. ეს ადეთი რასაც ხედავთ განსხვავებას სურათებში არის ის, რომ წინ აქვს რაკეტები. ანუ ჩვეულებრივ RPG-ს ისვრის ეს მანქანა. და სხვათაშორის ეს მანქანაც 3,750,000 დოლარი ღირს. აი, ეს არა მანქანა ზოლდები, ბოლო ტრამპლინი უნდა დაუტესტო. ვახ, შემი. დაუჯდები. დაუჯდები ძმაო. სადაც ძმაო, მე ეს მანქანა დავიპყარი. მორჩა გათავდა. მოკლედ, ეს ეს ჩვენი Ruiner 2000. თავიდანვე იმას გეტყვით, რომ ვიზუალურად ეს მანქანა უფრო მეტად მომწონს, ვიდრე ის Lotus-ი, რომელსაც უზარმაზარი ტრასტერი ეყენა ზედ, რა. ანუ რო შეხედავთ იმენა, აი რაღაც კლასიკური ამერიკული მანქანა არის ძმაო. აი ენის წვერზე მაგას რა მანქანა არის ეს რეალობაში, მაგრამ ვერ ვიხსენებ სამწუხაროდ. მაგრამ ვიზუალურად ეს გაცილებით უფრო მეტად მომწონს. შევდა თავად არ გამისვა თორე. ამ მანქანას ისეთი რაღაცეები შეუძლია, რომ აი რავი, ამოგიწყვეტავ შთამომავლობას და მომავალს. მანქანას ძალიან მაგარი ხმა აქვს დასაწყისში მაგას გეტყვით. Ну, მოდით პირველ რიგში ეს დავტესტოთ რა. ეს წინ RPG-ები. ой, მე სადაც დამუბედურს. სადაც და აღარაც და არც ამას. წეღარ ოთქვის თავმომავლობას ამოგიწყვეტავთ მეთქი. ტიპს მართლა. ო, ძალიან ახლოს არ უნდა ესროთ რა, თავარია გაეთო, თქვენ დაზიანდებით და ჯანდაბა პოლიცია მომდევს. არავს, არაი პრობლემა ვაფშე. ვიუ! ვაიმე ჯანდაბა. მაგის შესახებ არ ვიცოდი ხალხო მართლა. ეს რა ჯანდაბაა? ბიჭო, ამანქანას რაც შეეძლო დაახლოებით ვიცოდი რა, მაგრამ აი ახტომა თუ შეეძლო, ეგ ნაღდათ არ ვიცოდი. ანუ თხოვაზე ხარ იბედა რა, მაგარი მანქანა არის რა, აი საქართველოს არის იდეალური მანქანა, აი დგახარ ხო მაგალითად საცობში და რაღაცა. ბრახან, მოჩა. ნუ ამ მანქანის მაქსიმალური შესაძლებლობების დასატესტად გჭირდება რაიმე მაღალი ადგილი. ისე ფიზიკურად ვერ მოვახერხებთ, რომ ეს მანქანა დაუტესტოთ. ასე რომ ეხლა მინდა რომ უცებ გადავიდეთ ძმაო ჩილიაძე და ჩილიადიდან დავეშვათ ამ მანქანით. ბიჭო, პროსტა გარტყმა რო გიწევს ჯანდაბა, ეგ ტეხავს რა ცოტა. ანუ აი ეხა ხომ მიდიხარ რა, მაგრამ თვითონ არ ახვედრებს. უი, რაკეტები გამითავდა? უი, თურმე თავდება რაკეტები ხალხო და მე არ ვიცოდი. მაგრამ ზატო ეს მაიც გვაქვს, ეს არის ლევა. ანუ გადახტობა ნებისმიერ დროს შეიძლება. მაგრამ რაკეტები ტეხავს რა აღარ მაქვს. უი, მაშინ განიმაკ ბიჭო, ანუ
Pičo, viem, je kúda Marto rakete vykonda. Machine Gun jak je z RPG jak tá daumiznebeli RPG jak ránu. Amas prostá isu ismem goni. Mara, echam im gudia cetia garabak. Mara es, esi darigit ulevi unda ikos, es tkui ebi. Anu, šem izdia, čau ušomaz, mao, čau ubabano, nebis mi esta. Ragac troj ismere, savara odu ta petkedeba, ko? Vara, i ti dihani daš čitac, mao, asa petkebila, te, čanda var petkedeba. Ara. Ui, mem goni mzgoli moku da. Echla vedzeb kargobab sraro, ikneb kargobabi čevdlo da avitano. Ai, rasaketeb, sheupatrono, rasaketeb. Asa gamogekidebi gadagiuli katokivit. Moget, kargobabi ak ar damkhda da chemi gamovizakhe ra. Vro, sheizeba ekha beorma ipikot kargobabi rashis chirdebao, magram gachvenebt ra rashis chirdeba. Anu, amankanis chiliadze ekha pida pida qana zhan strani tema ara da didros moitkhos, kho da gadatsqeten kargobabi tavitano. Agot imedia ro ar chaomagdes politsia. Es rogo unda gaqsnato. Aha, tsavedit. Moitsa, martva tu makhsos tvitprinavis, imetoro kai khania GTA-shi თვითპრინავი არ მიტარებია, ოპა, ჩავიბით ძმაო. ეხა პოლიციას რაც უნდა ისუქნია, ანუ ტიპები მოვდევენ და მე კიდე თვითპრინავით მოვტყედი. საით არის ხა ჩილიადი, აი ჩილიადი აქეთ არის და მზის ჩასვლასთან ერთად აგვაქვს მანქანა ჩილიადზე. ანუ რამდენი რაღაც ისაკეთება შეიძლება GTA 5 ონლაინში. მაგიტომ მიყვარს ძმაო ეს თამაში. აი განა სხვა რამე. და მე ვგონი ამოვედით ჩილიადზე, თითქოს რაღაც უჭირს უკვე თვითპრინავს კარგობავს, მაგრამ ცოტაც უნდა გაკაჩოს და ბარე ავიტანთ ბოლომდე ამ მანქანას. ეხლა თავარი პრობლემა იქნება ამ მანქანის სწორ ადგილას დაგდება. არ მინდა რომ ჩამიგორდეს და ჩავარდეს სადღაც ჯანდაბაში. ო რა სიმაღლეზე ვარ, ჩემი კაი ამოსულები. ისე მე მგონი ჩილიაძე თვითფრიდავით პირველად აბუდივარ. მართლა ოღონდ. აი, ეხლა თავარია რომ გავასწოროთ ეს მანქანა საკაიფოთ და ისე ვქნათ ყველაფერი რა. აი ეგ დავაგდებ, აი ეგ დავაგდებ. ოპ. ნელა. არ გამექცეს. ზდაროვა ტურისტები. ეგ არის, მანქანა დავაგდე. არა რა, აი პროფესიონალი. ვაიმე. ნელა. მე არ გადამაგდო. შერაც გინდა ის გიქნია. მოკლედ, ვიმყოფებით ძალიან მაღლა. ბევრი რო არ ვისაუბროთ რა. ზუსტად ეს ის ადგილია, სადაც უნდა დაოტესტოთ ამ მანქანის შესაძლებლობები. აქედან არის ერთი გადასახტომი და მანდ მინდა რომ გადავხტე და მერე უკვე ჰაერში ვნახავთ ამ მანქანას რაც შეუძლია. აქ ვთხილოთ. აი, უი, ცოტა დავფშვენი მანქანა, მაგრამ ნიჩიო. გადასახტომი ბიჭო, აი ეგ სადღაცა იყო და ვერ ვიხსენებს საიდა. მე მგონი ეს ადგილია, ხო? თუ არ ვცდები. კაი, მოკლედ, ბევრი გარჩევა აღარ გვინდა რა და ეგრევე წავედით. წავედით. Йоу, мен! როგორია ხალხო, ბანკალაში ჩაშერებული პარაშუტი და ყველგან რო შეგიძლია ფრენა ამ პარაშუტის დახმარებით. ბიჭო, ეგრე კი ამოვედით რა თვითფრიდავით, მაგრამ ანუ ჩავდივართ პარაშუტით. ხო ძალიან ძერსკია ხალხო. შეხედეთ იმეთ, არ მოძრაობაც შემიძლია რა, ანუ სეკიურო სერვის პარაშუტი გვაქვს, ძმაო, ძალიან საკაიფო. და რავი, first person რო ჩართავთ, ანუ ბანკალაში სიხარდით ან ჰაერში. ჰაერშიც კი მუშაობს სპიდომეტრი. ეხა მიდივართ 0 კილომეტრი საათი სიჩქარით. ძალიან ტეხავს რომ სიბნელეა რა, ანუ ღამე მოგვიწია, თორე ძალიან მაგად გაასწორებ და ეს ყველაფერი დღისით უფრო კარგად გამოჩდებოდა. მაგრამ ღამითაც ხედავთ განათებებს გასშემო რამე აქეთ იქით და ჩვენ ჰაერში ვკიდივართ მანქანით, პარაშუტით. ლოგიკურად მე მგონი რეალობაში ესეთი რაღაცა შესაძლებელი არის. ოღონდ გაცილებით უფრო დიდი პარაშუტით რა. ეხა ესეთი პარაშუტი მაგას ვერ გაუძლებს, შანსი არ არის. ეს არის რაღაც ადამიანის პარაშუტი რა და მანქანა რომელიც იწონის, რავი, 2 ტონამდე და არწუნებული ვარო სჭირდება უფრო დიდი პარაშუტი. დაჟე შიფტით შემიძლია რომ წინ გავიწიო და მანქანა უფრო დიდ სიჩქარეს აკრეფავს, როგორც ხედავთ. და მე მგონი დაშვების ეტაპზე ვარ და მაქსიმალურად უნდა ვეცადო რომ რბილად დავეშვა რა. ზუსტად ისე უნდა დავეშვა, როგორც საჭირო არის პირდაპირ გზაზე და გავაგზელო სიარული. მაგრად გაასწოროს მაგას თუ შევძლებ. კაროჩე, ვუახლოვდებით გზას, ვუახლოვდებით გზას. წორზოლში უნდა დავჯდე, დაჟე. დავაი, რბილად უნდა დავეშვა, რბილად. ოპა! ძალიან მაგარი იყო ძმაო, ძალიან მაგარი იყო. იმენა ღირდა ჩილიაძე ასვლა მაგის გამო. ჩილიაძე ავედით თვითფრინავით და იქიდან პირდაპირ მანქანით ჩამოვედით და პირდაპირ გზაზე დავეშვი ძმაო. ნამში ნაკაწრი არა აქვს მანქანას, აი არც კი დამტრეულა ჰაეში. და იმას უნდა დავემტრია ეხა მე? უცებ რა. უცებ. ოპანა, უცებ. მეტი არაფერი არ უნდა მაგას. და სხვათა შორის არის ფიქოთ რომ მაგის და მაგის ჩილიადინა გადმოხტომ აქ ჭირდებათ მაგის გასაკეთებლად რა. აი რავი ეხა აი ტრამპლინი აი ხარის. შეულებრივ ძმაო, ტრამპლინზე ახტებით, აი ესე. უი, ეს არა ყოფილა კაი ტრამპლინი. ა ტრამპლინსო თავი დავანებოთ, ახტით. გავხსენით პარაშუტი. წავიდა. და დაეშვით. მორჩა და გათავდა. ერთი აი კაი ტრამპლინია ძმაო და ვაი მე არა. ჩატა.
Your Ruiner 2000 has been destroyed. Martali ეს მანქანას წყალში ჩაგვივარდა და განადგურდა, თუმცა შემდგომი მანქანა, რომელსაც ვიყიდით და დავტესტოთ, წყალში ჩაგდები და განადგურდება. Prevalent transport-ში გადავდივართ Vostok Agent Carry-ში და აქ უპოულობთ მანქანას სახელწოდებით Aqula. Უი არა, Aqula არა, Stromberg-ი ქვია. და ღირს 2 მილიონ ნახევარი. ამ შემთხვევაში უკვე მექანიკს უნდა დაურეკოთ, რომ მანქანა მოგვიყვანოს. Კასატკაზე დავაყენეთ, ეს არის Stromberg-ი. Და ესეც ჩვენი Stormberg-ი, თუ რა ერქვა Stromberg-ი. არ ვიცი. ვიზუალურად მანქანა აი იმენა ჩვეულებრივია, ხო, რაღაც არაფერი განსაკუთრებული. რა მანქანაა, წარმოდგენა არ მაქვს. მე პირადად Lamborghini Countach-ს ვამსგავსებ, ოღონდ სპოილერის გარეშე. კომენტარებში დაწერეთ, თქვენ რას ფიქრობთ, ეს რეალურად რა მანქანა არის? დადის. რასაც მანქანა აკეთებ ზოგადად, მანქანა დადის, ხო, ფაქტია. მაგრამ ამ მანქანის თავი ხიბლიცით რა არის? რომ ეს მანქანა მარტო გზაზე არ დადის. ხო, ეგრევე ჩაგაგდეთ, ეგრევე დაინტერესდით ამ მანქანას კიდე რა შეუძლია. მოკლედ და კონკრეტულად განახევთ ამ მანქანას გზაზე სიარულის გარდა რა შეუძლია. ვაიმე, მანქანა წყალში ჩამივარდა, დავიღუპე, გამიფუჭდება. Stromberg-ი არა. ფულს დააჭერთ. და მანქანა ხდება წყალქვეშა. ანუ წყალქვეშა შეუძლია ხალხო აბაქანა სიარული. აზრზებოდით. მეგონი მართვის შესაძლებლობაც გვაქვს, რაღაც განსაკუთრებული სიჩქარე არა აქ აბაქანას, მაგრამ მეგონი წყალზებოთ ამოსვლა შეგვიძლია, ხო, და ეგრეც სიარული. მანქანა ძალიან ჩვეულებრივად დადის წყალქვეშა. ყველანაირი პრობლემების გარეშე. ეხა ერთადერთი მინუსი ის არის, რომ ღაბი არის და დიდად წყალში ბევრი არაფერი არ ჩანს, მაგრამ უყურებთ და ხედავთ, რომ მანქანა არის წყალქვეშა. აზრზე მოდით. ფულს დააჭერთ, და ისე უცე ფულს რო დააჭერთ, მანქანა ისევ ნორმალ მოუჩი გადავა რა, რაღაც ფრთები შევა აქეთიკით და არანუ მანქანა მაინც არ გაფუჭდება რა, თავარი აზრი ეგ არის. მაგრამ ფულს როგორც კი დააჭერთ მანქანაზე ფრთები გამოვა, უკან 2 ცალი წყლის ტრასტერი და მანქანა ჩვეულებრივ ივლის წყალქვეშ, რაც მართლა ძალიან მაგარი არის. ხამახანები ხო ნახეთ რა, რაღაც ზოგი 3 მილიონი ღირდა, 3 კი რა 4 მილიონი ღირდა პირველი ორი მანქანა რა. აი 2 მილიონი ნახევრად მე პირადად ამ მანქანას ვიყიდიდი რა. მართლა ჩემით რო ვაგროვებდი ამ ფულს, იმიტომ რომ მართლა ძალიან საღადაო მანქანა არის. წყალქვეშ ჩადი და რამდენი რაღაცის დათვალიერება შეგიძლია. წყალქვეშ ტარების კვალობაზეც ნელი არ არის რა დაჟე, ანუ საკმაოდ სწრაფად მოძრაობს. და თუ არ ვწდები ახო, ტორპედოებს ისვრის კიდე. თუ დაუშვათ გემის ჩაძირვა მოგინდებათ, წი ტორპედოები აქვს და აი ისვრის. მე მგონი ამასაც ლიმიტი აქვს თუ არ ვწდები. ალბათ იმას უნდა უფრთხილდეთ, რომ ძალიან დიდია იმის შანსი, რომ მანქანა დაგიზიადეთ წყალქვეშ რა, იმიტომ რომ აი ქვებს ვეხეთქები ახლა მე პირადად. აი ხა ზემოთ ამ ხარეს ამოუყვინთეთ რა, მაგრამ მანქანა მაინც მოძრაობს უპრობლემოდ. ხო, დიდად ბოლომდე მაღლა ამოსვლა არ შეუძლია, ეს რაღაც იმის ზვიგენივით აა გამოყოფილი ერთი ცალი ფთა. მეტი არაფერი. მაგრამ დინარე იქნება ეს, რაღაც წყალი იქნება, რა ვიცი, გინდა ძალიან სიღრმეში ჩადი, მანქანას არ მოუვა არაფერი, არ გაფუჭდება რა. როგორც რაღაც ძალიან ისე სიღრმეში არ უნდა ჩახვიდეთ, სადაც ზოგადად ჯეტია 5 ონლაინი არ გიშვებს რა. სხვა არაფერი. სხვაგან უპრობლემოდ ივლით. და ეხლა ხმელეთს ვუყურებთ და მანქანა მართლა სტრაფად დადის რა, რაღაც ძალიან ნელი არ არის. აქ ჩანჩქერია, უი მეთან ძალიან დიდი ჩანჩქერია, შენი. ოი მე. არა. გადავჭით. რა პრობლემაა გენაცვლი? აქ საკმაოდ დაბალი წყალია და ხშირ შემთხვევაში ვუხახუნებ ხოლმე რა. მაგრამ რავი, მანქანა ჯერჯერობით მიდის. Просто ქვედა მხარე მინა გამობრღუნილი აქვს. მანქანა ქვემოდან აღარ არის. თუ დაუშვათ და ხმელეთზე მოგინდებათ ასვლა, ეგეც ვაფშე არ არის პრობლემა. უცებ ფულს დააჭერ ძმაო. გადაკეთდება მანქანაც და ამოხვალ. წახვალ ისევ ხმელეთზე. შენ ხოშზე რა, როგორ გინდა და რანაირადაც გინდა. ეხლა მინდა რომ გავიდე ასვალზე და უკვე ვიყიდოთ ამ ეპიზოდში მეოთხე განსაკუთრებული სპეციალური მანქანა. რა ვიცი, განსაკუთრებული შესაძლებლობებით. აი მეოთხე მანქანა ვაფშე შოკის მომგვრელი და გასაგიჟებელია, ესეთი რაღაცები შეუძლია. ჩვენ ნახეთ პარაშუტიანი მანქანა, ჩვენ ნახეთ ტრასტერიანი მანქანა და მანქანა რომელიც წყალქვეშ მოძრაობს. მაგრამ ეს იმენას არ ამქვეყრიული რაღაცა არის. ჩვენი Stromberg-ი დავაპარკინგეთ, ეხლა შევიდეთ ისევ ინტერნეტში და ვიყიდოთ უკვე ახალი მეოთხე მანქანა ამ ეპიზოდში. გადავდეთ ისევ Traveling Transport-ში, როგორც უკვე გითხარით, Vostok Agent Carry-ში იყიდება განსაკუთრებული მანქანების, რავი, 99% და ჩვენ უნდა ვიყიდოთ მანქანა სახელწოდებით Deluxe. ამ მანქანის შესაძლებლობები ჩანს მის ფასშივე. იმიტომ რომ 5,750,000 დოლარი ღირს ხალხო. რა თქმა უნდა, მე საკმაოდ მდიდარი ადამიანი ვარ, კიდე 10 მილიონი მაქვს დარჩენილი, ასე რომ 5,750,000 ჩემთვის არაფერი არ არის და ესეც შეგვიძლია რომ ჩვეულებრივი სტანდარტული მანქანის გარაჟში დავაყენოთ. და ესეც
ჩვენი დელაქს. მანქანას რო უყურებ, ჩვეულებრივ გახსენდება დროის მანქანა, ხო? რავი, კარებები გვერდულად ეხსნება, რაც მართლა ძალიან მაგარი არის და განსაკუთრებული არის უკვე. ნახან კარებები ესე ეხსნება რა, ფრთებივით. ამ მანქანას დელაქსო რატო ქვია, ალბათ ყველა მიხვდით, იმიტომ რომ რეალობაში ეს მანქანა არის დელორიანი, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფილმიდან დროის მანქანა თითლება. მართალია დროში მოგზაურობა ამ მანქანას არ შეუძლია, მაგრამ დამერწმუნდეთ, უფრო მაგარი რაღაცების გაკეთება შეუძლია. მივდივართ, ჩვენთვის ჯიგრულად, ვაფშე არაფერი არ ხდება რა, ხუაზე ხარ იმენა. ანარი დადის ჩეულები რაღაცა ორი მაყუჩი აქვს, ნუ რა თქმა უნდა ამაზეც. აა ჯანდაბა, ამას რაკეტები არა აქვს სამწუხაროდ, მაგრამ რაკეტები იმენა მკიდია. რაკეტები იმენა მკიდია. მიდი ხა შენთვის, დააჭერ ჰს, ხარა, ხის არის რა ქვია, ფარებია. დააჭერ ეს, რაც არც არის, აბრა. უი, ხყოფილა. და მანქანა იწევს ფრენას ხალხო. მანქანა დაფრინავს. განა პარაშუტით დაფრინავს. პროსტა დაფრინავს. ვაიმე. ოიმე ბაზაზე შემოვედი, დავიღოპე ხალხო. ხალხო ძალიან დავიღოპე. არ მესროლთ გავდივარ. არ მესროლთ. ოიმე ჩემი დავაიწყნა ძმაო და ბაზაზე შევედი მათთან. მართალია სროლა არ შეუძლია ამ მანქანას და აუცილებლად უნდა ვეცადოთ რამენად რომ არ დაგვიზიანონ მანქანა. გადით თქვენი, გადით. გადით იქით. თან პონტი იცით რა არის ხალხო? ზოგადად GTA 5 ონლაინში თუ დაფრინავ თვითფრენავები მოგდევენ და თუ მანქანით ხარ, მანქანები მოგდევენ რა. მაგრამ აქ იცით როგორი პონტი ხდება? მანქანით კი ხარ, მაგრამ ფრენა შეგიძლია და განა თვითფრენავები მოგდევენ. მოგდევენ ჩვეულებრივი მანქანები და იასნია რომ მანქანები ამით ვერ გიჭერენ. ანუ შანსი არ აქვს პროსტა. ფეისინი ქვემოთ მეძებენ, მე კიდე ზემოთ დავფრინავ. რაღაც დიდი განსაკუთრებული სიჩქარე არ აქვს ამ მანქანას ჰაიერში და რაღაც ყოველდღიურ მანქანათ ვერ გამოიყენებ მაგეთად მისიების შესასრულებლად რა. ეგ თუ გჭირდებათ, აუცილებლად ოპრესორი უნდა დაითრიოთ. იმიტომ რომ ოპრესორი გაცილებით უფრო სტრაფია, იმიტომ რომ პლუს ტრასტერი აქვს რა ზე. მაგრამ ეს ძმაო საღადაოთ და აი რაღაც ხუაზე ხარ, ჩილიგისთვის მართლა ძალიან მაგარი არის. ჩვეულებრივი ფრინავი მანქანა არის. თუ დაუშვათ გადაწყვეტ რომ დაშვება გინდა, ისევ დააჭერ ხელს და მანქანა დაჯდება. მე ისევ ხელს დააჭერ, მანქანა გადავა ისევ ფრენის მოუჩი და დაიწევს ფრენას. და თან კიდე ძალიან მაგარი დეტალი ის არის, რომ რა სიმაღლეზეც არ უნდა იყოს ასულები, ხელს შეგძლია დააჭერ და მანქანა ისევ ნორმალზე გადავა და დაიწევს ვარდნას რა. მაგრამ თუ მოასწრებთ და არ გიდათ რომ მანქანა დაეხეთქოს, ხელს დააჭერთ და ისევ ფრენას დაიწყებს. მე აქ ცოტა დამაგვიანდა და ბაკრა დაეთხლიშა ძირს. ნუ მართალია, არ გაქვთ ისეთი რაღაცეები, აი მაგალითად რაკეტები მანქანას და ასე და ასე შემდეგ, მაგრამ რაც თვითფრინავში არ შეგიძლია, ამ მანქანაში შეგიძლია. ანუ მაგალითად შემიძლია თვითფრინავს მოლოტოვი ვესრულო ამ მანქანიდან რა. აი ესე ჩვეულებრივ ჩამოვიღებ და ვესური. აი ხა ცოტა ახლოს მივიდეთ იმ ვერტალიოტთან და ნახავთ როგორ გაუქანებ მოლოტოვს. თავარია გავარტყა. უი, უი, აბაცილე, მოდი. მოდი, აბა მოდი. აბა მოდი, შედამპალო. აა, უი, სროლა შემიძლია, ძალიან კაი. აბა იქნება ვეცადოთ და ჩამოვაგდოთ ეს დამპალი პილოტი. უი, არა, სტიკი ბომი მაქვს, ძმა. მოდი. მოდი. აბა, კარგა იყავი. ბუმ! იზი ძმაო. აი ეს იზი შეგიძლია ლუბოის სახე გააძრო. დაცვა საკაიფო აქვს რა, ვერაფერს ვერ იტყვი, ანუ საკმაოდ დიდი ხანი შეუძლია გაძლება. უი, აბაცილე. ويو لامის لامის გავარტყი. ამის გავარტყი, აი ხა გავარტყი. აი ეგრე ძმაო, და პოლიცია უდეს 4 ხარს ყავზე მე გადავები. მოდი თავა კიდე. აბა მოდით კიდე ვისგინდათ, მოდით. არა, ავაცილე ჯანდაბა. ეხა აღარ ავაცილებ უყურე. ეხა უყურე. თავარია იმის სიმაღლეზე ავიდე და დანარჩენი. აი ეგრე იზიზე, მიდი შენც ჭამე. კარგად. მართლა ძალიან საღადაო გამოსაყენებელია ეს მანქანა რა. გათენია კიდეც მეგობრებო, ძალიან ლამაზი პეიზაჟი შეიქმნა GTA 5 ონლაინში და აი ამ ლამაზ პეიზაჟზე მინდა რომ დღევანდელი ეპიზოდი დავასრულო. ეს ვიდეო დაალაიკეთ და თუ 800 ლაიკი მოიხოდება ამ ვიდეოზე, შემდეგი ეპიზოდიც იქნება შემდგომ სპეციალურ საინტერესო მანქანებზე, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი მანქანა ჩითავს ესეთი GTA 5 ონლაინში, რომელიც აუცილებლად უნდა დაიტესტოს. და რადგან მე ესეთი მანქანების მუღამი არ ზოს არ მქონდა, არაზოს არ დამიტესტავს და არაზოს არ მიტარებია. ასე რომ ნახვამდის და მე შემდგომ არ ვიცი როგორ ეპიზოდში შეგხვდებით. ადიოს.